მეოცე საუკუნის დასაწყისში სააბრაც ქუთაისში თუ არ ვწები. და ვუთხარეთ სერგოს, ბატონ სერგოს. ბატონ სერგო თქო მე ხო მანქანას გამოგიყოფთ, ზამთარი იყო და წადით შენ და მეშიკო იქ და ნახეთ კარგად როგორ არის იქ. და თუ საჭირო იქნება, მე ვითამაშებ ამ სპექტაკლში. ცოტა რომ უცეთი მივცეთო წონა. მაგრამ გრიკადა ერთს. რა კიდევ სოლიშერტო და არისლი? მე ვაშენია რა. შეიძლება. მაგრამ ერთს ხო არ იმას და იმედი ავაზი არ გამაწმინდა და უარს არ მეფე. ახლა ერთიერე თუ მე ვოი ვიქარ შვილი მოდი მომაზდა ექსახრე მე მიანო გიჩევ კაცს მართლა ღმერთმა მაშვა თავი დაარევე და საშენო ქალ მე მოგინა ქართველ მოვიდა იმერე ვიჯო წერა ახლა თავს იკრავდი ნებას არ მაძლედი და ახლა მაშვა კაცს მიკები ხო რასმიათე რე ახლა არა, რა თქმა უნდა, რაღაცა გავაკეთე, რომ საქნარი მოლეული არ ჯობია. ა, რა თქმა უნდა. ამ დღეებში რო შეუგებოდი ახლა მას საქნარს, ანუ შეიძლება მაგებული, ამ დღეებში. ამ დღეებში. ბრაგა, ბატა. ია. უხია კვინე საგანდიდოთ, არა? სიცხის გაჭრება. ბატა, რატო ის ამ საქნარს? მიგიტრე ფიჩენ ქალდა აკეთა მე ვიჩები ორად სხვა მიტხარი მიყვარხარ ესე იგი ბატონ სერგომ ბეკინას როლი აირჩია თქვა რომ ხო თუ ამას ვითამაშებ ამას ვითამაშებ და ერთ დაახლოებით ერთ ორ სამკვირაში ამ გარემოში მოვაქციეთ სპექტაკლი. ფორმა შემატერული კომა, სრულიად, სრულიად სტურვას მოფიქრებული ეს და და ამან უაღრესად გააცოცხლა ეს. გააცოცხლა და ну, რა ვქნა, ხო ჩვენი სპექტაკლია, მაგრამ ფრიად ორიგინალური გახლა და იმ პერიოდისა და იმ ეპოქისთვის, არა? და მახსოვს ბოლო რეპეტიცია იყო, პრემიერა უკვე დანიშნული იყო ხვალ. ღამე გავიარეთ ერთი უწყვეტი რეპეტიცია. მიხვდით რომ რაღაცა გონი შეიძლება გამოგვივიდეს. ბატონმა სერგომ თქვა რომ მოდიო კიდევ ერთხელ გავიაროთ და ახლობით პირველი საათი იქნებოდა, ну, საათი და რაღაც წუთები მიდის სპექტაკლი. ყველა დათანხმდა. გავიარეთ. გავიარეთ და მეორე დღეს უკვე ძალიან ესეთი მოულოდნელი ეფექტი მოახდინა ამ სპექტაკლს. მაინც ახლა ჩვენ არ გჯეროდა რომ ასეთი რაღაც შედევრი გამოგვივიდოდა. მოგდა ჩვენში გავარდა საფოგდოს გორომა. აბა, ვერ იგინება დორი დღე ვიცხოვრო, გული წუხარები დაივიწყო, იდა. მოგ
საათი და 45 წუთი. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგა. პირველი ნახევარფინალური შეხვედრა. ინტერი ბარსელონა. ინტერი ბარსელონას შეხვედრას წარმოგიდგენთ ჰაინეკენი და უნიკრედიტი. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის სპონსორები.